Tu veux pas sur Rabbi Bo? Rabbi Moshe, tu déboules au Rabbi Bo? Voilà, c'est ça que Bouddhiste veut d'avoir sa clef. Voilà, tu aimes tous Zalian. Patrice Moulihart, Zalian, tu déboules Rabbi Bihart. Voilà, tu aimes tous Nebis Miri Rabbi. Nieri Knebatu, Akhal Gazda, tu aimes tous Uprosiada, tu es Patrice Mitwar, comme Charlotte Misdam. Azerok, voilà. Mogesalmebit, voilà ce que Perebit, voilà Mikwar Gardat. C'est tout ce qu'on appelle Soulier Lideri, c'est mi Lideri Tsach, c'est mi Upros, mais regarde ce qu'on a, c'est Upros à tout lit, c'est Upros à. Minda Mogilotso, Trevande Lidre, es Trenica Ertianeba, Ertoba, Sikwaruli, Romelitz, Mission de Gratskada, Tren Ertmanets, Martlaro. Da ukurdi ertmanets ejibrebit siqvarulshi da ases gagzelebuli qos upro gamagrebuli qos tkveni ertoba tkveni ertmanetisodni pativiszema romelis qoveltvis iqo kartvel ebraelofshi kartvel rabebshi magra am bolo dros kide upro gagzlierda da minda ro es rats gvaqs chapikrebuli rats gvaqs otsnebebi და რის გულისთვისაც გაგედა ეს გაერთიანება რომ გამჩენი შეგვეციოს ყველა ამ საქმეში პირველ რიგში რატო გადავწყვიტეთ რომ ეს გააკეთებულიყო ამ გზით სულიერი გზით ჩვენ ვიცით რომ და ჩვენი ისტორია გვაჩვენებს საქართველოდან ამოსული ებრაელების ისტორია რომ 26 საუკუნის განმავლობაში ჩვენ საქართველოს ცხოვრობდით, ვიყავით და სულიერად ისე ძლიერად ვიყავით და ისე მაგრად ვიყავით, რომ სოფლიოში თითქმის ვერანი ვერ შეგვედრება. და ეს მიზეზი იყო ის, რომ პირველ რიგში ვაღენებდით ჩვენ სულიერ სიმდიდრეს და არა მატერიალურ. და ამიტომ ვიყავით წარმატებული, ამიტომ ვიყავით ძლიერი და ამიტომ შევინარჩუნეთ ჩვენი ტრადიციები. Mero რუსეთში ჩავედი ამ პატარა საქართველოდან კულაშიდან მაშინ ვიგზენი თუ რა ყოფილა საქართველო თუ რა ყოფილა სულიერი სიმდიდრე იმხელა რუსეთში იშვიათად მოინახებოდა ისეთი ხალხი ახალგაზრდობა თუ ბიზნესმენები რაც ჩვენ საქართველოში ჩოლებრი მოვლენა იყო რაც ადვილად კეთდებოდა როცა ხახს მიუწოდებთ იმისკენ რომ მოდი გავაკეთოთ მიწები, მოდი დავეხმაროთ გაჭირვებულს, მოდი ლოცვას. არის მოდათ, რატო უნდა გავაკეთოთ? რატო უნდა გავაკეთოთ? მერე ჩვენ რა? ვიღაცას დავეხმარო, მე რა ამას? და ზოგიერთი მოდიოდა ჩემი მეგობრები და მეუნებოდნენ. მიხალ მიხალოვიჩი რუსულად მეუნებოდნენ. ხალხიო, ჩვენ მეგობრები ვართ და გვესმისო, მაგრამ ზოგი არა აქვს მაყოფილიო. რასი რა ლაპარაკობენო ხარა რადგან გთხოვს ჩვენ ხარაშო დავეხმარებით მაგრამ რა თქვი და ჩვენ ესო მე ვუთხარი გაჭირვებულზე უფრო მაგათ უნდა თქო მაგათ უფრო ჭირიათ ხო ანა თქვამი რომ მადლობა ამღებსო ვიმცებს კი არა ამღებსო და გავიდა დრო ეს ხალხი ეს ბიზნესმენები მოვიდნენ ჩემთან და მეუბნებოდნენ რომ შენ ბევრ ამაში დაგვეხმარეო ბევრი პატივი გვეციო ბიზნესშიო ის სხვადასხვა პრობლემებში მაგრამ პირველ რიგში მადლიერი ვართ იმიტომ რომ შენ გვასწავლე მიცვების გაკეთება ჩვენ რომ მიცვები არ დაგვეწყოდა ეს ვარ გვესწავლა შენდან ჩვენ ამ დონეზე არ ვიქნებოდით სულიერ დონეზე ბარუხაშემ რომ მართლა რომ საქართველოდან ამოსული ებრაელები გავსხოვდებით ყველადან და დიდი ფორა და დიდი ოპერატესობა გვაქვს სხვა ქვეყნებიდან გამოსული იმიტომ რომ პირველ რიგში ვართ სულიერად ძლიერი ამიტომ მე გადავწყვიტე გამჩენის წყალობით პირველ რიგში ამ ხრივ გემახვილებინა ყურადღება ამ ხრივ წავსულიყავი და ასე გემეძლიერებინა ჩვენი გამჩენის წყალობით და მე თქვენი დახმარებით ჩვენი ქართველი საქართველოს რამოსული ებრაელები მარტო მატერიალურად რამდენიც არ უნდა დახარჯო კი მოუფონებს დროებით ის მაგრამ ესა დროებით იტოქსი გამოვა რომ ყველაფერი ეს ფული ესა დათური სამსახური იმიტომ რომ მარტო მატერიალური სიძლიერით ადამიან მიაჩვევ რომ ეხმარები
და მეტი არაფერი ეს დაიხარჯება მერე რა. ამიტომ პირველ რიგში ჩვენიერი უნდა გავაძლიეროთ სულიერად და სულიერად როგორ უნდა გავაძლიეროთ თქვენი დახმარებით. როგორ გაძლიერდება ლოცვები? ლოცვების მერე ლოცვები ამ ხალხს შემოიერთებს. ლოცვები როგორ უნდა გაძლიერდეს? პირველ რიგში მე ამას თქვენ ვერ გიკარნახეთ, მაგრამ მე რა შემიძლია რომ გავაკეთო, რომ პირობები, გამჩენის წყალობით მე და სხვა ბიზნესმენებს შეგვიძლია რომ პირობები შეუქმნათ, რომ ხალხი მოვიდეს ყველა რა ის ერთგული, რომ ნებისმიერ პირობებში ლოცოს. ზოგი მასგანი თქვეს, ზოგ კარგი რემონტი უნდა, ზოგ უნდა უხაროდეს, კარგი სინათლე უნდა იყოს, კარგი პირობები უნდა იყოს. ვინც ერთგულია გამჩენის და ეს არა იმისთვის არა აუცილებელი, მაგრამ ყველა ასე არა, ყველა ასე ერთგული ვერაა და ამიტომ ვერ მოვითხოვთ ყველა და რომ ასე ერთგული იყოს. ამიტომ ლოცვაში მოსვლა უნდა იყოს ადამიანისთვის როგორ ზეიმი. ისე უნდა მოდიოდეს ლოცვაში. ამიტომ ყველას ვერ მოვთხოვთ. თქვენაირი ცადიკები კი ივლიან როგორ ზეიმი, მაგრამ დასე თქვენს უფრო გაიხარდებათ, რომ კაი პირობები იყოს და მით უმეტეს უბრალო ხალხი, რომელიც არ არიან ჯერ გამჩენთან სამწუხაროდ ახლოს, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ დავიახლოვოთ. მე მინდა, რომ ჩემი ის ოცნებაა, მე კი არ მინდა, ვინ ვარ მე რომ მინდოდეს, მაგრამ ჩემი ოცნებაა, რომ ამ გზით, ლოცვების გზით, სულიერი გზით დავიახლოვოთ ნებისმიერ საქართველოს ამოსული ებრაელი და ნებისმიერ ადამიანს, გავიგოთ ვის რა უჭირს, ვის რა უნდა, პირველ რიგში მოუფონოთ სულიერად და მერე მატერიალურადაც. ამიტომ თქვენ უნდა იყოთ მაგალითი, თქვენ ძვირფასო რაბებო სულიერი ლიდერები ხართ ჩვენი, თქვენ უნდა იყოთ მაგალითი წარჩინებული ადამიანების. ისე კი არა, რომ ზოგიერთი ბარუხ ჰაშემ მართლა შემიძლია თქვა, რომ არასდროს დიდი ხანია, მე რაც მახსოვს, ხო, ახლა როცემენ რაბე პატი დიდი ხანია ასე არ ყოფილა, მაგრამ რომ მართლა პატი ვქცემენ, ხო უნდა ვიღოთ სწორი გამჩენის წინაშე, რომ ადრე ამ ხელა ქაბოდი არ იყო რაბების მიმართ, ეხლა რაც დრო გადის უფრო და უფრო ქაბოდია. მაგრამ ეს არაა საკმარისი. პირველ რიგში დღეს თქვენი ერთად ყოფნა გვაჩვენებს, რომ პირველ რიგში თქვენ უნდა აჩვენოთ მაგალითი სხვებს, უბრალო ხალხ, ჩვენნაირი ხალხ, ბიზნესმენები აქვთ უბრალო, რომ როგორ უნდა ცეთ ერთმანეთ პატივი, როგორ უნდა იყოს ერთმანეთთან კარგად. მერე უნდა აჩვენოთ, რომ როგორ ხარ თქვენ წარჩინებული. ეს რას ნიშნავს? აუცილებლად ეს ცხონებული მამაჩემი ზეხონლებრახა სული ძახოდა, რომ რაბის უნდა ცე პატივი, რაბის უნდა ქონდეს საშუალება, ისეთი საშუალებას და ისეთ სარკეს უნდა ცე პატივი სული ძახოდა. იმიტომ რომ და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ზოგიერთი ჯერერთი იმიტომ რომ მიმზიდველი იყოს ეს პროფესია. ბევრი ფიქრობს ჩემი შვილიო, რო წავიდეს რაობაზე, მე პრობლემები გაჭირდა, ხელფასი, ისე მართლა ღმერთმა დაგვეხმაროს და გამჩენის წყალობით რაბები ისე უნდა იყოს, ისე ღირსეულად უნდა ცხოვრობდნენ, რომ მარტო ხელფასი კი არ უნდა ქონდეს, კარო კაი ოჯახური პირობები ყველაფერნაირად და თქვენსაცა ბევრი დამოკიდებული, რომ რა თქმა უნდა როცა გექნებათ საშუალება, ყველაფერნაირად უნდა გავაკეთოთ, რომ ის იყოს მიმზიდველი, რაბები უნდა გამოიყურებდეს უკეთესად ვიდრე ნებისმიერი ბიზნესმენი. მისი ყველაფერნაირად შეხედულებითაც, ჩაცმითაც, ფიგურითაც და ბონდი შეიძლება ზოგიერთი ეჭქნოს, მაგრამ რა მისაქმეო და იმიტომ რომ ეს უნდა იყოს პრესტიჟი, რაბობა უნდა იყოს პრესტიჟი და მიმზიდველი უნდა იყოს. აიგეთ, ეს თქვენი პასუხისმგებლობაა ეს. და მე ამისკენ მოგიწოდებთ, მე რაც შემიძლია, რაც შეუძლია ყველა ბიზნესმენებ ამ თქვენ კეთილ საქმიანობაში, კეთილ მიზნებში ყველაფერნაირად გამჩენის წყალობით მზად ვარ, დაგეხმაროთ. რაბი მთქვა, რო გაიგებსო რას ვაკეთებთო, უკვე სამჯერ მეტი მომთხოვა, ჯერ არ გამოსულა, სამჯერ მოიტანებენო და რაბი აპეტიტები ძალიან იზრდება თქვენ ასე. მეორე ჯერ არ ვიცით რაბი სიტყვა, თორემ კიდე მეორე იმას კიდე ჯერ რაც შევპირდი ჯამაად, გამჩენა შემაძლებინოს. ამენ, ამენ, გამოიგზავნო სამაგი და იქნება ბარუხ ჰაშემ, ბეზრად ჰაშემ. რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, რომ ასე გიყურებთ ერთად, ერთმანეთში ჩახუტებულები, ძალიან გთხოვთ, რომ შეეჯიბროთ ერთმანეთს პატივისცემაში, ყურადღებაში. არ არსებობს ნებისმიერი წამოწყება, რომელიც იყოს მეახოს 100%-იანი. არ არსებობს. უნდა დაწყებულიყო ეს, რაც დაიწყო. ბევრი
ბევრია შეიძლება დარჩა უყურადღებოდ პირველ ხანებში უკმა ყოფილო, მაგრამ ეს რის გამო რა თქმა უნდა ჩვენ შევწდით, ვერ დავიწყეთ ყველაფერი სწორად, მაგრამ თუ იმას ვიფიქრებთ, რომ არაფერში არ შევწდეთ, ასეც შეხვედრას არ იქნებოდა. აუცილებლად უნდა დაიწყოს, უნდა გაგეთდეს და თავარია მიზანი გვაქვს კარგი. მიზანი გვაქვს, მე მგონი ყველა დაგვეთანხმებით, რომ მიზანი გვაქვს იმის, რომ ყველა გავზრდეთ სულიერად და მატერიალურად. Და გამჩენ შეგვეძიოს ამაში და დანარჩენი ვის რა სურვილები აქვს, ვის რა მოთხოვნები აქვს, ვის კიდევ რა უნდა რო გვიკარნახოს, ყველაფერს მისაღები კი არა, მივიღებთ აუცილებლად. ყველაფერს შევასწორებთ, იმიტომ რომ სწორია 100%-იან მარტო გამჩენი. აიგეთ და ყველას გვინდა მივწვდეთ მაქსიმალურად, ყველას აზრი გავიზიაროთ და რაც მისაღებია და რაც მართლა სასიკეთოდ იქნება, ყველაფერ მივიღებთ და შევასრულებთ გამჩენის შეწევნით. Шанатова Умедука. Казой